სოხელ საღამოს ლაშა გოგია, ოცნების ზუგდიდის ორგანიზაციის თავმჯდომარე და კახა მიქაია ღამე ერთად გეგმავდნენ დღევანდელი დღის პროვოკაციას. შემდეგ კახა მიქაია უჯდება მას მანქანაში, ერთად მიდიან. ამ შეხვედრის მერე, სადღაც 10 წუთის შემდგომ, უკვე გაისმა ზარები სოფლებში, სადაც თითო თავიანთი ამომრჩეველს დაავალეს მომხრეს 5-5 კაცის ჩამოყვანა და 4 საათისთვის შეკრება მეორე საშუალო სკოლის წინ.